საჭიროება, რომ საზოგადოება იყოს ინფორმირებული ჩვენ შესახებ. Და ქუჩაში რომ გავილთ, ვაიმე საწყალი კი არ თქოს, არამედ ჩაქვთოლოს როგორც მათ თანაბარ ადამიანად. Ამ მოთხოვნით და საზოგადოებისადმი მოწოდებით შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებმა აქცია მსვლელობა მოაწყვეს. Სოციალ-ეკონომიკურ პრობლემებთან ერთად მთავარი რაც ამ ადამიანებს აწუხებთ, მათ მიმართ საზოგადოების დამოკიდებულებაა. Ჩვენ დაგვექნება თანაბარი შესაძლებლობები განვითარებით. იმიტომ რომ მიგვაჩნია რომ პრობლემა არ არის ეთილი, პრობლემა არ არის თეთრი ხელჯოხი, არამედ ის გარემო რომელშიც ცხოვრობთ ჩვენ. Უმუშევრობა, გაუმართავი ინფრასტრუქტურა და შესაბამისი განათლების პროგრამების არ ქონეს. ის მთავარი საკითხებია, რომელთა გადაჭრასაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები ითხოვენ. ისინი ახალი ხელისუფლების მიერ შემუშავებულ სამწლიან გეგმას იწონებენ და მის შესრულებას ელოდებიან. ინფრასტრუქტურა, ჯანმრთელობის დაცვა, სარეაბილიტაციო ცენტრები, მომვლელის ინსტიტუტი, ნუ და ვიცი, და ინდივიდუალური დამხმარე, მილიონი რამ რაც შეიძლება იყოს არის გასაკეთებელი და რაც არის პრობლემა. მე ფაქტობრივად გონია რომ ეს მოითხო ძალიან დიდ ძალისხმევას და ეს ყველაფერი ამ სამწლიან გეგმაში არის ასახული. ეს არის პირველი ეტაპი, რაც უნდა გადავახოთ რა. რადგან პირველი პრობლემა არის ის, რომ ვერ გამოდიან ქუჩაში და მოუკიდებლად, შემდეგი პრობლემა არის ის, რომ ვერ საქმდებიან და ამ დაუსაქმებლობას ასევე იწვევს ის, რომ არ არის სწორად განათლების მიღების საშუალება, რადგან არ არის სასწავლებლები ადაპტირებული, არც კოლეჯები არ არის. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს კონკრეტული საჭიროებების გადაჭრის მექანიზმები და დაგეგმილი ღონისძიებები დღეს თავად მთავრობის მეთაურმა და მინისტრთა კაბინეტის წევრებმა გააცნეს. ხელისუფლებაში პირობას დებენ, რომ ამ ადამიანთა არ არსებობის, არამედ ღირსეული ცხოვრების პირობებს შექმნიან. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების დაცვის კონვენციას საქართველოს სავარაუდოდ მომავალ წელს მოაწერს ხელს. მანამდე კი მომზადდა და უახლოეს დღეებში დამტკიცდება ასეთ პირთა თანაბარი შესაძლებლობების უზრუნველყოფის 2014-2017 წლების სამთავრობო სამოქმედო გეგმა, რომელიც კონკრეტულ ღონისძიებებს განსაზღვრავს. და ყველაზე მთავარი, რომელიც საქართველოში გადაუჭრე პრობლემად იყო ქცეული და ყველაზე მეტად აწუხებთ ამ კატეგორიის პირებს, ჩვენს თანამოქალაქეებს, არის საზოგადოებრივი და სახელმწიფო ორგანიზაციების ქუჩებისა და გადასასვლელების საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოწყობა, ისე რომ მათ თავისუფლად შეძლონ გადაადგილება და თავი იგრძნონ საზოგადოების სრულუფლებიან წევრებად. ტექნიკური რეგლამენტის ძირითადი მიზანია თანამედროვე საზოგადოებაში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა ადაპტაციის, ინდივიდუალური განვითარებისა და მათი საზოგადოების ცხოვრებაში ჩართვის ხელშეწყობა. ჯანდაცვის და სოციალურ საქმეთა სამინისტრო ალბათ წამყვანი არის ამ შემთხვევაში, ვინც უნდა უზრუნველყოს როგორც სწორი რეაბილიტაცია ეს ამ ადამიანების, ასევე მთელი რიგი სოციალური და ჯანდაცვითი მიმართულება. ეს არის მოცულობითი პროგრამა. შეზღუდული შესაძლებლობების პირთა საჭიროებების მოსაგვარებლად კონკრეტული გეგმები უკვე გაწერილი აქვთ სამინისტროებს, როგორც დავით ნარმანი აცხადებს, ამოქმედო გეგმის ხელმოწერის შემდეგ ადგილობრივ თვითმმართველობებს ინფრასტრუქტურის მოწესრიგება დაევალებათ. ამისთვის კი მათ 5 წლიანი ვადა მიეცემათ. შესაბამისი მემორანდუმები უკვე გაფორმებული აქვს თავდაცვის სამინისტროს გარდა სხვადასხვა პროგრამებში ჩართვისა. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა გადაადგილების გამარტივების მიზნით უკვე დაიწყო სამხედრო ბაზების მოწესრიგება. ასევე უკვე ცნობილია, რომ დაინვალიდებული სამხედროები რეაბილიტაციის კურსს ამერიკაში გაიულიან. ჩვენ უკვე დავიწყეთ ინფრასტრუქტურის მოწესრიგება ჩვენს ქვედანაყოფებში სხვადასხვა ბაზებზე, რომ შესაძლებლობა ჰქონდეთ ყველა შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანს გადაადგილების თავისუფლად ბაზაზე. და რაც მთავარია, ჩვენ ასევე დავგეგმეთ და მომავალ წელს განვახორციელებთ, რომ ყველა ამპუტირებულ ჩვენს ჯარისკაცს გაუკეთდება სრული რეაბილიტაცია მაქსიმალური ამერიკის შეერთებულ შტატებში. ინგლისური თვითმმართველობები ვალდებული იქნებიან 5 წლის განმავლობაში საჯარო შენობების, ნაგებობების და საჯარო ინფრასტრუქტურის უზრუნველყოფა მოახდინონ და ადაპტირება მოახდინონ ამ ნორმებთან. კოალიციის მომართვის საფუძველზე გავითვალისწინეთ და საქსტატთან ერთად აღწერის კითხვაში შევიტანეთ შესაბამისი კითხვები, რომლის მიხედვითაც დადგინდება სუსტი რაოდენობა ამ ადამიანებისა, ვინ რობელ საცხოვრისში ცხოვრობს და რომელი კატეგორიის შეზღუდული საზოგადოების მქონე პირია. და საერთაშორისო კონვენციის მისაღებად უკვე მზადაა საქართველოს პარლამენტი, შედეგად კი ქართული სახელმწიფო აიღებს ვალდებულებებს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა პრობლემების მოგვარება ერთ-ერთ პრიორიტეტად აქციოს.
როგორც კანონმდებლები აცხადებენ, ახალი მთავრობა მოვალეობებს არ გაურბის და მათ ხელისუფლებაში მოსვლისთანავე ამ ადამიანთა ცხოვრების პირობების გაუმჯობესების მიზნით გაზარდეს სახელმწიფო პენსია. ეს კონვენცია გულისხმობს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთათვის ყველა იმ უფლებით აღჭურვას, რაც მათ საერთაშორისო სტანდარტებით შეუძლიათ მიიღონ, ისარგებლონ, იყონ აღჭურვილნი ამ უფლებით. ეს არის პარალელად საკანონმდებლო რეგულაციები და უფლებები და არის ინფრასტრუქტურა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის. მთავრობამ უკვე გარკვეული ნაბიჯები გადადგა ამ კუთხით, დაახლოებით 120,000-ზე მეტ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს მოემატა შემწეობა. მნიშვნელოვნად გამოხატულ შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირებს გაეზარდათ ასლარიანი შემწეობა 150 ლარამდე და მიუახლოვდა საარსებო მინიმუმს. გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ინიციატივით შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების საერთაშორისო დღე 1992 წლიდან აღინიშნება. ამ დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებების ფარგლებში კი თბილისში უნარ შეზღუდულ პირთა ნამუშევრების გამოფენაც მოეწყო.